ბავშვი ხარ, შენი წითური თმა შეიძლება ნამდვილ კოშმარად გეჩვენებოდეს. ასე იყო ჩვენი რესპონდენტი, როცა ქუჩაში ჩაივლიდა ხოლმე და რიჟას მიაძახებდნენ, ერთი სული ჰქონდა, როდის გაიზრდებოდა და შეიღებავდა თმას. გაიზარდა, ნახა რა არის ნამდვილი საშინელება, ნახა ომი, ადამიანების სულიერი დაცემა და სიკვდილი. მოკლედ, თმა არ შეუღებავს, მან ფილმების გადაღება დაიწყო. ნინო კირთაძე, პროფესია რეჟისორი, სცენარისტი, მსახიობი, ასაკი 51 წლის, შვილი ანა, შვილიშვილები ლილუ, ზოე, ჰობი მოგზაურობა. სცენარისტი, რეჟისორი, მსახიობი, არაერთი პრესტიჟული ჯილდოს მფლობელი ნინო კირთაძე, პირადი ნივთებით. გამარჯობა ნინო. ეს იყოს პირველი. თავიდან ვიფიქრე, რომ ეს შეიძლება იყოს სამედიცინო იარაღი, მაგრამ გონი არა. არა, ეს ნივთი არის ბებიას ჯადოსნური ინსტრუმენტებიდან ერთ-ერთი, რომელიც ახლა ვიპოვე. იმიტომ რომ ცოტა ხანია, რაც აქ რემონტი იყო და ძლივს სურამის ციხესავით დამთავრდა. ხო, არავინ ჩააშენეთ? ჯერ არა, არა, აი იმედი არაფერ ჩამოინგრევა, თორემ მერე მე ჩამაშენებენ, მე მგონი ისე წაუღე ყველა ტვინი ამ რემონტის ატეხვით. ბებია იყო ძალიან კარგი მზარეული, ზაფხულში აქ იხარშებოდა 1000-ნაირი საოცარი მურაბა და საოცარი სუნები დგებოდა. ამ ფილებს აი ესე დაიჭერდა და მე ჩაუშვებდა დუღარე წყალში და მეორე ხელით დუღარს ასხავდა და ეს იყო, რომ ეს კარგად იყო დახუფული და ამის შენახვა შეიძლება და კარგა ხანიდა. მე აივანზე ჰქონდა დალაგებული ესეთი მურაბების ლაბორატორია, რომ წარმოიდგინე. აი მაგალითად არასდროს არ ხმარობდა მიქსერი, რომ შემოვიდა შემდეგ, ხო? ეს იყო აი როგორ ვთქვა, ბლასფემი, რომ აი როგორ შეიძლება მიქსერის ხმარება, იმიტომ რომ იმის დრო, რაც ხელით რო ურევდა, იქ რაღაცა სასწაულები ხდებოდა. ანუ რაღაცას ნიშნავდა ზუსტად ის დრო, რაც ჭირდებოდა ხელით. დრო აძლევს ფას რაღაცებს, მე მგონი. და სამწუხაროდ ჩვენი თანამედროვეობა ისე არის აქაც და ევროპაშიც, რომ ძალიან სწრაფად ხდება ყველაფერი და რაღაცებს კარგავთ ამის გამო. თქვენ რას კარგავთ ხოლმე ამის გამო? რაზე გწდებათ გული? ისე გაიზარდა ჩემი შვილი და ისე გახდა 30 წლის, რომ როგორ გავიდა ეს დრო, ვერ ხვდები რა. იმიტომ რომ გავიდა საქმეში, გავიდა მონტაჟში, გავიდა და პირველად მოხდა ჩემ ცხოვრებაში, რომ უფროსი შვილიშვილი რო გაჩნდა ლილუ 2013-ში, გავაჩერე მონტაჟი, აი არის უნთქოს რა მონტაჟები, იმიტომ რომ მინდოდა, რომ ის თვენახევარი სანამ პარიში გაჩნდა ლილუ, რომ რაღაცნაირად ის შეგრძნებები შემოსულიყო. ანუ არის უნთქეს მონტაჟი გააჩერეთ, რომ ამოგესუნთქათ და შეგესუნთქათ თქვენი შვილიშვილი. ზუსტად, აი მშვენიერი ნათქვამია, ხო? განაირბებია ხართ? გონებას მაკარგვინებ. მათ რო ვეთამაშები, მგონია რომ აი მეც 2 წლის ვარ, ან ვარ 5 წლის. რასე თამაშებით ხოლმე? საყვარელი თამაში? ხან ცეკვავთ, ხან რაღაცებს ვკითხულობთ ხოლმე ისტორიები, ხან უბრალოდ ესე ამბებია ინტერესებს, რაღაცა მითოლოგია. მე ხატავთ ხოლმე, ორივე ძალიან კარგად ხატავს და ორივე არის ძალიან მუსიკალური. შემდეგი ნივთი გვაქვს აი ეს. ეს არის აი ეს ადამიანები, ხო, ეს ბებია და ბაბუა. ეს სახლიც თუ შეიძლება სახლი ნივთად გამოდგეს, განსაკუთრებული ადგილია ჩემთვის, იმიტომ რომ ბევრი რამე უკავშირდება ამათ, ამ სახლს, ამ ადგილს, ამ ყველაფერს ერთი სიტყვით. მე მახსოვს, რომ ჩემს ბავშვობაში, როდესაც ჟღალი გამოჩნდებოდა ვინმე ეზოში, რატომღაც არ ვიცი რა იყო ამაში დასაცინი და ბოდიში იმ ბავშვებს, მაგრამ ვეძახდით რიჟა, რიჟა ის პარიჟა. აი თქვენ ხართ წითური პარიზიდან, დაუცინიათ თქვენთვის? პატარა რო ვიყავი, ნუ აი რიჟა, რიჟა ქუჩაში რო გავივლით, ეს ის იყო რა, რაღაცას ატარებ ისეც, რომელიც დასაცინი ამას ფიქრობ ხა ბავშვი როცა. თქვენთვის ყველაზე ძვირფასი ფილმი თქვენივე რომელია? მე ძალიან მიყვარს უთხარით ჩემს მეგობრებს, რომ მკვდარი მე ერთი თვე ვცხოვრობდი ფოთში ბიძაჩემთან. ბიძაჩემმა დაგვაბინავა სუყელანი, გურამ ძიბახაშვილი მუშაობდა ჩემთან მეგობრობის გამო როგორც ასისტენტი. სინამდვილეში ძალიან სასაცილო იყო ასევე რაღაცა დისტანციიდან ამ ფილმის მომზადების ამბავი, ხო, მართლა მჭირდებოდა მკვდარი ადამიანი.
კადრში, ნამდვილი, რომელიც მაგ დროს მოკვდება, როცა ჩამოვარ ჯგუფი, როგორ უნდა დაალაგო. ყველა სასაფლაოს დირექტორებს ვიცნობდი და ყველა მიცოდა, რომ ეძებ, რატომ ეკითხებდნენ თბილისში მკვდრები არ არიან და პარიზში არ არიან მკვდრები, რაღაც ისეთი ის იყო. და მოვიდა ბავშვი და მეუბნება, რომ აიო, ჩემი მეზობელი გარდაიცვალაო და ვიციო, რომ ეძებთო და თუ გინდაო, მე გაგყვებით და წავედით. ეს გადამღები ჯგუფი როგორ მიადექით ამ ოჯახს? მე თვითონ ისე უხერხულად გრძნობდი თავს. მე მოვიდა ქალბატონი და მე აუხსენი, რომ აი ესე საფრანგეთისთვის ვიღებთ ამ ფილმს, რომელიც არის სიკვდილზე, მაგრამ ამავე დროს არის სიცოცხლეზე, არის იმაზე, რასაც ადამიანები ტოვებენ და ой, მე კინოში იქნებაო, მითხრა, მითხრა კომენტი. ძალიან უყვარდა მასო კინო. ეხა წამოდი და ვკითხოთ. არ ვიკო. რა ვქნათო? კითხოთ. და მეორე სართულზე ავედით, სადაც იდო ეს კუბო. კუბოში იწვა ეს არაჩვეულებრივად ლამაზი კაცი იყო, ისეთი ხასიათიანი სახე ჰქონდა. ეს ბატონი ცოტა. და წამღერებით ამ ქალმა, ეს ლამაზი სცენა იყო. წამღერებით უთხრა, რომ აიო, ჩემო ცოტნე, მოსულები არიან შენთანო. საფრანგეთიდან ჩამოვიდნენ, რომ გადაგიღონ და აბა რას მეტყვი, თქვა. აი გეფიცებით ბავშვს. აი ვემუდარებოდ, რომ გეხვეწები, უთხარი რა, ხო. სცენა იყო ფანტასტიკური. და შემამხედა ამ ქალმა და კი, მითხრა, თანახმარი ორ გოდე. ვიზიან რაზე გადაიღებდით ფილმს დიდი სიამოვნებით? ძალიან მაინტერესებს ეს ადამიანი და ძალაულება და სტალინი რო ყოფილიყო ცოცხალი, აუცილებლად ყველაფერზე ვიზამდი, რომ გამეკო რა ხდება. ჩვენ ვერ წარმოგვიდგენია, მე მგონი, რა შეიძლება ყოფილიყო ის, როცა ის პერიოდი, როდესაც თითეული სიცოცხლის და სიკვდილის ბატონი არის ერთი კაცი. არა და მაგ კაცმა დაწერა ვარც გაეფურჩქნა კოკო. ზუსტად მან დავარ მეც. ეს პერიოდი იმდენ რაღაცას ყვება ადამიანის სისუსტეზეც, სიძლიერეზეც, რამდენად მყიფეა შეიძლება იყოს ეს მთელი მექანიკა, რასაც ადამიანი და ადამიანურობა ქვია. ხომ არ შეიძლება რომ ნინო კირთაძის სტალინი ვიხილოთ, ველოდოთ ნინო კირთაძის სტალინს? რაღაცა სხვა შეიძლება რომ ველოდოთ. დაახლოებით მაგ თემის გარშემო. ეხება საფრთხეს, რომელიც არის საიდან მოდის და ეხება როგორ შეიძლება კარგმა ადამიანმა საშინელებები ჩაიდინოს. თავი გაამართლოს, რომ ეს გააკეთა რაღაც იდეალის გამო. პროტოტიპი სტალინი ყავთ თუ ვინმე სხვა? არ. სტალინი ვერ მეყოლება, ხო გეუბნები, ცოცხალი ნა ყოფილიყო. ცოცხალი ყავთ პროტოტიპი? კი, კი. იტყვით? არა, ძალიან ჩქარა გაიგებთ ამას. თუ გინდათ პირველს თქვენ გეტყვით, გპირდებით. მინდა. გეტყვით. ხო, აი ეს ფოტოც არის ძალიან ძვირფასი ჩემთვის. ეს არის ბაბუაჩემი, ეს არის ბაბუაჩემის დედა და ბაბუაჩემის мама. ანუ საოცარი ფოტოა. დიდი ბაბუა და ბებია. ხო. ბაბუას ხოდა ძიმე ისტორია, იმიტომ რომ დაუხრიტეს. გარშობული ბევრი ხალხი. და მისი და იყო გადასახლებული უფროსი და რომელიც დაბრუნდა გადასახლებიდან, რომ იცოდნენ რომ უთვალთვალებდნენ და არ შეიძლებოდა რომ ხშირად ქონოდათ კონტაქტი და მაშინ ეს შიმშილის დრო იყო და აი დაუტოვებია ბაბუას მისკარებთან საჭმელი და იმასაც აი ესევე ძალიან ხო აი მაგიტობა აი ეს საჭმელი მაგიტო ვამბობ, ეს იყო ისეთი დრო, როდესაც რომელიც შევიდა ყველაფერში, ყველა ურთიერთობაში, ოჯახში, ყველგან. კინოში თქვენ ყოველთვის მძიმე თემებით ინტერესდებით. რატომ გაქვთ ასეთი ინტერესი მაგალითად ომის მიმართ? ძალიან დაძაბული რო წარმოედგინო აი ესეთი იზოლირებული სივრცე, სადაც აბსოლუტურად მორღვეულია კანონი, ყველაფერი შეიძლება, ხო? ტროიტყვი რომ ომია და როგორ ყვნის ეს სიტუაცია თითოეულს. ეტყობა მეც მაგ პერიოდში, როდესაც ხო პირველად მოვხდი იმ ქვეყანაში, რომელიც არ იყო ჩემი და სადაც იყო ეს ომი, მე ჩეჩნებს გულისნობ. ნუ აი ამ მაქედან დაიწყო სხვადასხვა ჩემი სურვილი, რომ დოკუმენტურ კინოში მიმუშავა იმ ჩეჩნეთის ომიდან, იმიტომ რომ სადაც როგორც ჟურნალისტი ისე წახვედი. სადაც როგორც ჟურნალისტი ისე წავედი. როგორ დაძლიეთ ეს შიში? შეუძლებელია რომ არ გშინებოდოთ, როცა მიდიოდით? არ დამიძლებია.
Сумешино да гзазе цасвас ве эс арари ро мере ро чамодихар да геубнемле ва ай рогори ушишархар арари эс сугешини иго პირველი მსხვერპლი машин ам საერთაშორისო ჟურნალისტების იმიტომ ჩვენ რაღაც მომენტში წავედით და საზღვარი დაიკეტა და შეტევა დაიწყო აღარი პოზიცია ოპოზიციო გამას თამაში ხო ერთინი იყო მაშინ პრეზიდენტი ამიტომ აცხადა რომ დაბომბოთონ დაუდა ტოვებდნენ ქალაქს და ქალაქში რჩებოდნენ ბავშვები, რუსები, ბევრი ძალიან, იმიტომ რომ ნავთობის გამო ძალიან ბევრი რუსი ოჯახი იქ ცხოვრობდა და არ ჯეროდათ რომ დაბომბავდა საკუთარ ქვეყანას. დიდხანს გაყვათ მე ეს ტრავმა, რომ ამ ყველაფერს უყურეთ. Ну, იცი რა გამყვა, იმიტომ რომ ხარი იქ და უყურებ იმას, რასაც ნორმალურად ადამიანის თვალი არ არის ეს სანახაობა რა. ეს მოკმენტებს ძალიან და მახსოვს მე ძალიან დიდი ის იყო მასგრეივს ხო ეს სამარხების გასაიდუმლოებული და ეს იპოვეს და ხა ამას თხრიან და იყო ბავშვი ერთი რომელმაც დაკარგა და ამბობდა რომ წითელი პორტმანი ვაჩუქეოდა რომ გაქრა წითელი პორტმანი ეჭირა ხელში და აი ეს დგას საშინელი სუნია ჩვენ ვიღებთ ხო მოგეხსენებათ გადაღება უყურებ როგორ არის განათება ხო ეს არის აუტანელი მომენტია სინამდვილეში და თანაც უყურებ ამ ბავშვს რომელიც იყურება იმ საშინელებაში შიგნით სამარხში ეძებდა სამარხში ეძებდა და წითელი პორტმანი სხვანაირად ვერ იცნობდა ისეთი ამბავი ხდებოდა იქ ეს ვერ დაივიწყებ ხავსთან რამეს იოლად ხო ჩეჩნეთი იყო ფრუსტრაციის ტკივილის და აი ამ აუტანელი რაღაცა გამოსახულებების შედეგი. ევროპას გააგებინეთ, ევროპას ეს მარადიული ის იყო, რა ქვია, ილუზია, რომ ვიღაცა მოვა და გიშველის ასეთ დროს. თქვენ კი უთხარით ევროპას, მაგრამ მე? ხო, მე არაფერი. Ну, იწყებ იმით, რომ ფიქრობ, რომ ვინმე ეს აინტერესებს, მაგრამ მე ხვდები, რომ 1 მილიონიანი ხალხის ბედი არ არის შეიძლება ისეთი მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება ლიდერებს ძალიან დააერა. ამათ შეიძლება მათი ყურადღება მიიპყროს და საშინელებას ვამბობ. თქვენ ძალიან თამამი გადაწყვეტილება მიიღეთ, როდესაც წახვედით საფრანგეთში თქვენს პატარა გოგონასთან ერთად, რომელიც იყო ალბათ 6 წლის. საქართველოში მართალია საშინელება ხდებოდა მაშინ 97 წელი იყო, მაგრამ სრულიად უცხო ქვეყანაში ბავშვით რანაირად მიხვედით აქამდე? იცი რა არის, რომ მე მგონი როცა ხარ ახალგაზრდა ეს ფანტასტიკური დროა, იმიტომ რომ არ ფიქრობ, რომ შეიძლება არ გამოგივიდეს. პირიქით ფიქრობ, ფიქრობ, რომ ეს მინდა და რახან ესა ძალიან მინდა, არ არსებობს რა გამომივიდეს. თქვენი აზრით, რა გვაქვს ქართველებს ზედმეტი და რა გვაკლია, როგორ წერს? ძალიან ძნელი კითხვა. ძალიან ნიჭიერი ხალხია ქართველები. ბევრამეში. ძალიან ბევრი ნიჭი. ხანდახან შეიძლება განუხორციელებელი. შეიძლება უცებ ბუმერანგივით მოგიტრიალდეს რა. და რა გვაკლია? იცი რა გვაკლია, აი რაც რაც მეც მაკლია სინამდვილეში. მე ჯერ ვაკეთებ და მე ვფიქრობ. ახლა ფრანგები იძახიან, ახლა ცოტა ეგზოტიკური პერსონაჟი ვარ ალბათ და ამიტომ იძახიან, რომ ეს არის სპონტანიეტე, სპონტანურობა კარგია, მაგრამ დიდ გადაწყვეტილებებში შეიძლება ჯობია, რომ ცოტა მაინც იფიქრო სანამ რამეს გააკეთებ. და საბედისწეროს არ გეძახიან ხოლმე? საბედისწეროს გარკვეული ტიპის ადამიანები მეძახიან. მე არაბარ ძალიან ნამდვილად კისერმოს აგრეხი ქალი და ქართულ კინოს დღეს შემოქმედებითად უჭირს თქვენი აზრით? მე მგონი წარმატების ხელოვნებაში წარმატების პირველი ნიშანი არის რომ იყო უშიშარი, წინწახვიტი. აკლია ეს ქართულ კინოს გამბედაობა. ნამდვილად არის ძალიან დიდი წინსვლა და მე ამ ეტაპზე მაინც ვიტყოდი რომ მივესალმები ამ წინსვლას, თორე ახლა ნებისმიერი ფილმი რო აიღო, ყოველთვის შეიძლება უფრო უკეთესად გააკეთო, ისიც რაც გააკეთე და ისიც რაც გააკეთე. თავარი გეგმა რა არის ამ ეტაპზე თქვენი ცხოვრების? მე მინდა რომ ეს ევრიმაში რაც საქართველოს წარმომადგენლობას შეეხება, ქართულ ფილმებს შეეხება, ქართული ფილმების ლობირებას შეეხება და სტრატეგიას, ეს ყველაფერი გაგრძელდეს ისე როგორც ამას აკეთებდა ჩემი წინამორბედი და წინ წავიდეს. მეორე, აი ეს იმედია რომ სანამ წავალ საქართველოდან თუ არ გავაგზავნეს დასასრული ამ სცენარის, ძალიან ცუდად იქნება ჩემი საქმე და ეს მინდა რომ მორჩეს. მე უკვე ჩამოდიან ჩემი შვილიშვილები პარიზში და მექნება ცოტა დრო სანამ სექტემბერი დაიწყება, რომ მათთან ვიყო და მათი ყურებით დავტკბე. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა.